Da, ubrundebit, ჩვენ საერთო სათკი ვართ, რასაც ქვია coronavirus. Სასიხარულოა, როცა ეს ვირუსი ტოვებს ორგანიზმს, მაგრამ ხშირ შემთხვევაში სამწუხაროდ ისტოვებს ძალიან შემაწუხებელ და უსიამოვნო პოსტკოვიდურ სიმპტომებს. ზოგჯერ ეს არის სისუსტე, დისკომფორტი, გემოსთა ყნოსვის გარეშე ცხოვრება გარკვეული პერიოდის განმავლობაში, მაგრამ ზოგ შემთხვევაში ეს უფრო მძიმე გართულებებია. Მაგალითად, ჩვენ დღეს უნდა ყოლოდა ორი სტუმარი, აქედან ერთი არის ადამიანი, რომელმაც რთული ბრძოლის შემდეგ დაამარცხა COVID-ი და დატოვა კლინიკა. Მაგრამ ვესაუბრე მას გუშინ და მითხრა რომ ვერაფრით მოახერხებდა დღეს ჩვენთან მოსვლას, რადგან კლინიკის დატოვების შემდეგაც თავს ძალიან ცუდად გრძნობს, თითქმის ყოველ დღეს სჭირდება ექიმის დახმარება და უვლინდება სხვადასხვა სიმპტომი. Ასევე ემოციური მდგომარეობა საკმაოდ რთული აქვს, ამ ჯანმრთელობის პრობლემებს ის დაემატა, რომ სამი დღის წინ გარდაიცვალა 20 წლის ფეხბურთელი ვახტანგ ჩარკვიანი, ჩვენ ვუსამძიმრებთ მის ოჯახს, იცით ეს ამბავი და ეს ბიჭი იმავე პალატაში მკურნალობდა, სადაც ეს ქალბატონი, რომელიც დღეს უნდა ყოფილიყო ჩვენი მეორე სტუმარი. Დღეს პოსტკოვიდურ სიმპტომებზე ექიმთან ერთად ვისაუბრებთ. ჩვენი სტუმარია ანა შაკაია, ოჯახის ექიმი, აკადემიკოს ვახტანგ ბოჭორიშვილის კლინიკიდან. მოგესალმებით, დიდი მადლობა, რომ მოგესალმებით. მოგესალმებით. Აუცილებლად მინდა გკითხოთ, როდესაც სოციალურ ქსელში ვკითხულობთ ხოლმე ექიმების სალანძღავ კომენტარებს, რომ აი კლინიკაში არ უნდა მოხდეთ, ორემ იქ მოგკლავენ, რომ უყურადღებობით კლავენ პაციენტებს, რომ ოჯახის ექიმებს არ ანაღლებთ პაციენტი და არ რეკავენ. აი წარმოვიდგენ ხოლმე ჩემს თავს ექიმის ადგილას და სახლში რომ მიდიხართ მძიმე დღის შემდეგ და აი ამას კითხულობთ, როგორია ეს, როგორ უმკლავდებით? Ჩვენ უმკლავდებით ამას იმით, რომ ძალიან ბევრი კმაყოფილი პაციენტი ყავს, ძალიან ბევრი გადარჩენილი სიცოცხლე ყავს. ამიტომ ამ კომენტარებისთვის სიმართლე გითხრათ, ნამდვილად არ გწარგვსალია, იმით, რომ დღე და ღამე ჩვენ ვართ ჩართულები პაციენტების მართვაში. ასე რომ დიდ გავლენას ეს არ ავლენს, რომ ბევრი გადარჩენილი სიცოცხლეები, ბევრი კარგი გამოსავალი, თუმცა ხდება ეს, რაც არის COVID-ის დროს და სამწუხაროდ ამ შემთხვევაში ექიმები უძლურები ვართ. სიმართლე გითხრათ, ალბათ მყარი ფსიქიკა. მყარი ფსიქიკა, ჩვენ ეს ექიმებს გამომუშავებული გვაქვს. აუცილებლად უნდა გკითხოთ, წელიწად ნახევრის განმავლობაში შეიძლება ითქვას ასე, რომ ექიმებით სწავლობდით COVID-19-თან ერთად ცხოვრებას, იმიტომ რომ აბსოლუტურად არ იყო ის პროგნოზირებადი, რას მოახდენდა ადამიანის ორგანიზმში და ასე შემდეგ. მაგრამ მეორე არის, რასაც ნათიამ თავში ისაუბრა, უკვე პოსტკოვიდური სიმპტომები, ხო? ეს სიმპტომების ნელ-ნელა შეისწავლეთ ალბათ. ყველაზე ხშირად რომელი მათგანი გვხვდებათ პაციენტებში და როგორ უმკლავდებით შემთხვევაში? დიახ, დიახ. პანდემიიდან ერთი წლის თავზე ხშირად ხდება ესეთი ტერმინი პოსტკოვიდური სინდრომი, long covid. ამ სინდრომის ქვეშ ერთიანდება ყველა ის პათოლოგიური ჩივილი, რაც პაციენტებს აქვს COVID-19-ის გადატანის შემდეგ და არის 20-30%-ში. ეს სიმპტომები ვლინდება გადატანის შემდეგ, შეიძლება იყოს 1 თვეში და მის ხანგრძლივობა 1-დან 3 თვემდე, ან შეიძლება იყოს 6 თვეს გაგრძელდეს და მეტი ხანგრძლივობა ქონდეს ამას. ჩივილები არის სხვადასხვანაირი, შეიძლება იყოს კარდიოლოგიური ჩივილი, ჩივილები ნევროლოგიური, მაგრამ ხშირად რესპირატორული, ანუ სუნთქვის სისტემასთან დაკავშირებული ჩივილები და ენდოკრინული ჩივილები. ყველაზე ხშირი მაინც არის 29% სუნთქვითი ჩივილები, ანუ ჰაერის უკმარისობა, ქოშინი და ხველება. თუ შეგვიძლია რა ასაკი გამოვყოთ ამ პოსტკოვიდური სინდრომების, ყველას ერთნაირად შეიძლება დაემართოს, თუ ვთქვათ? არა, გეტყვით ახლა როგორ არის. მექანიზმი, რატომ ვითარდება და რა პრევენცია, ეს სამწუხაროდ ჩვენ ჯერჯერობით არ ვიცით. ხშირად უვითარდება პოსტკოვიდური სინდრომი ახალგაზრდებს და საშუალო ასაკში თქვენ წარმოედგინეთ. აი ეს პაციენტებში არის ესეთი ცვლილებები, კი ბატონო. ეს კითხები ძალიან მოგეთ. რა დამიტოვაო, რა დაგიტოვა კოვიდმა? ეს არის ამას გულისხმობთ თუ ეს კიდე სხვა თემაა? არა, ეს არის ზუსტად ეს პოსტკოვიდური სინდრომი, დიახ. დიახ, დიახ, დიახ. ანუ ყველაზე ხშირი ჩივილი, აი ბოდიში რომ გაწყვეტინებთ, ეს არის საერთო სისუსტე, დაღლილობა, თავის ტკივილი, თავრუსობა შეიძლება იყოს და ძილის დარღვევა. შეიძლება იყოს დღის განმავლობაში ძილიანობა გამოხატული და ღამის საათებში ძილის დარღვევა. მეხსიერების დაქვეითება, უნდა არა პირდაპირ ნიშნულობით. აი პაციენტი დაბნეულია, მაგალითად ამბობს რომ არ ვიცი ის ნივთი სად დავდე, ანუ არის კონცენტრაციის დეფიციტი. გამიგეთ, აი ესეთი. ზოგ შემთხვევაში პირიქით არის დეპრესია, აგზნებადობა, შფოთვა, გაღიზიანება და ამიტომ ამ შემთხვევაში ერთვება უკვე აუცილებლად ოჯახის ექიმთან ნევროლოგი. ქვენს ხელში გაიარა ძალიან ბევრმა პაციენტებმა და გადის დღემდე, ხო? როგორია თქვენი დაკვირვება აცრილ პაციენტებსა და აუცრილ პაციენტებს, როგორი ჩივილები აქვს? ძალიან კარგი კითხვა. მათი ჩივილები. დიახ, დიახ. აცრილ პაციენტებში რა თქმა უნდა ნაკლებია პოსტკოვიდური ცვლილებები. და ბევრად ნაკლებია და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ასევე COVID-ის მართვას, როცა პაციენტს აქვს COVID-ი და უკავშირდება ოჯახის ექიმი, ზედმიწევნით იმ რეგულაციების შესრულება უკვე პოსტკოვიდურ პერიოდს განაპირობებს ბევრ შემთხვევაში. აი როცა ურეკავთ
ვთქვათ პაციენტს და ვეკითხებით, მეუბნება უკვე ანტიბიოტიკი თვითნებურად აქვს მიღებული გესმით, ანუ პროფილაქტიკა ახსნეს წინამდვილეში იქ მიდის ფილტვის ქსოვილის დაზიანება და პოსტკოვიდი უკვე მაგას უხანგრძლივდება და უძლიერდება. ამიტომ არარაციონალური ანტიბიოტიკების მიღება, მედიკამენტების, თუნდაც იმ ვიტამინების, ჭარბი რაოდენობით C ვიტამინი, ლიმნიანი წყალი იწვევს კუჭის გაღიზიანებას, გასტრიტს, ხულოვან დაავადებას. აი მე ბევრის გამსმენია და ახლა ჩემ ახლობლებსაც ვისაც დაუდასტურდა ხო, აი პირველი არის ხოლმე, აი რომ გებულობთ რომ კოვიდი დაუდასტურდა ადამიანს, აი აუცილებლად არის მესამე ადამიანი, ვინც ეუბნება რომ აუცილებლად დალია D ვიტამინი, ცინკით უსწორეთ ამბობთ, კიდე რაღაცა ერთი ვიტამინია. შეიძლება თუ არა, აი ამის ესეთი ფიქრი. ამიტომ არ შეიძლება თვითნებურად ამის მიღებას, D ვიტამინსაც აქ თავისი დოზირება, ამიტომ ჭარბი დოზი, ჭარბი რაოდენობით, თუნდაც იმ მიკროელემენტის და ვიტამინების მიღება არ არის სასურველი, იმიტომ რომ იღრება ამ შემთხვევაში ნივთიერება დაცლა ორგანიზმში. ყველაზე ესეთი მნიშვნელოვანი რეკომენდაცია არის აქტიური ფიზიკური აქტივობა და წყლის მიღება, წყალი, ანუ ლიმონის გარეშე. ხო, ლიმონის გარეშე ჩვეულებრივი წყალი უკვე არის ისიხი, რომელიც ჩვენ უნდა მივიღოთ, იმიტომ რომ ტემპერატურა ხდება და ამიტომ ხდება აი ბალანსის შევსება. კარგი, თავიდან ითვლებოდა რომ ფილტვები იყო და სასუნთქი გზები ძირითადად სამიზნე COVID ინფექციისა და ახლა უკვე ირკვევა რომ ნევროლოგიური ჩივილებიც არის. ხო, ანუ რა გაირკვა ამასთან დაკავშირებით, ესე იგი, რა გართულებებს ხედავთ და ხვდებით ან ამ ნევროლოგიურ ხაზში? გაირკვა რომ კი ბატონო, არა მარტო ხოლო სიმართლე გითხრათ, რთულია მასე განვაცხადოთ, ამასთან იქნება ნევროლოგიური ჩივილი თუ ასეთი ჩივილი, თანხლებ დაავადებებზე ძალიან ბევრია დამოკიდებული. თუმცა ბოლო სამეცნიერო კვლევებით, რომელიც ჩატარდა ამერიკასა და ევროპაში და ჩინეთის კლინიკებში, პოსტკოვიდური სინდრომი უვითარდებოდა მეტასად იმ პაციენტებს, ვინც იმყოფებოდა ინტენსიურ თერაპიაზე, მაგალითად მართვით სუნთქვაზე, ან ოქსიგენოთერაპია ჟანგბადის მიწოდება ხანგრძლივი ჰქონდა, ანუ ფილტვის ქსოვილის დაზიანება განაპირობებდა ამ პოსტკოვიდური სინდრომის განვითარებას. მაინც ფილტვი და არა შიში. შიში ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია, კი. კარგი, ესე ახანაც ფილტვი. ფსიქოემოციური მდგომარეობა. ხო, ახანაც ფილტვის თემას მაინც არაუარეთ გვერდი, ხო? აა საინტერესოა, როდესაც იწყება ბავშვის ფილტვის ანთება, დაზიანება, არის გარკვეული უბნები, რომლებიც უფრო პირველად ზიანდება ამ დროს ფილტვის ქვედა ნაწილი, ზედა ნაწილი, ანუ როგორ ითვლება ეს, რა სექცია ამ დროს ყურადღება და რა არის მეორე საჭირო ამ დროს ადამიანმა გააკეთოს ჟანგბადის თერაპიის გარდა. კი ბატონო, პნევმონიის დროს როცა ვითარდება პნევმონია, უკვე სიმპტომატიკაც მოდის პაციენტეს, ანუ მან არის უკვე ტემპერატურის ხშირი მატება 38-39, მაგრამ ეს არ არის მარტო პნევმონია, ანუ ქოშინი, ჰაერის უკმარისობა, პაციენტი მოდუნებულია, მეტად ძილიანობაა გამოხატული, შეიძლება იყოს სილურჯე გამოხატული ტუჩის მასე, ცხირტუჩის ნაოჭის სილურჯე, შეიძლება იყოს ქოშენი, უმადობა და ბევრი სხვა სიმპტომატიკა ერთობლივად, ისე ვერ ვიტყვით. მეტწილად არის ქვედაწილოვანი პნევმონიები, თუმცა ვერ ვიტყვით კონკრეტულად, შეიძლება იყოს ზედაწილშიც, ასე რომ კონკრეტულად ესე ვერ განვასხავებთ. ისეთ საყურადღებო გართულებებზე ვისაუბრეთ ახლა, რომ გემოს და აყნოსვის დაკარგვა შეიძლება გვეჩვენებოდეს ძალიან მარტივ რაღაცად, მაგრამ ორივე ძალიან აუცილებელია სრულფასოვანი ცხოვრებისთვის. თუ არსებობს რაღაც სავარჯიშოები, რომელიც ადამიანმა უნდა გააკეთოს, რომ დაიბრუნოს ეს შეგრძნებები. მაგალითად, ხმ მსმენია, რომ უნდა უკნოსო რაიმე მძაფრს პერიოდულად, რომ იქნებ რაღაცა რეცეპტორმა იქ გაიღვიძოს. არის ეს სიმართლე? დიახ, ასეთ ჩვენებს ვაძლევთ პაციენტებს, თუმცა ეს რო გითხრათ რა ასეთი მოწოდება, არ არის რამე ისეთი სპეციფიური, რომ ინდივიდუალურია მაინც, რომ ეს ზოგს იმ თვითონ იმათ დღეშივე ხდება აღდგენა ამ ყნოსვის და გემოს, ზოგს უგრძელდება, ძალიან ინდივიდუალურია და ძალიან ჩვენ თანამშრომელს გაუგრძელდა და თვეზე მეტი. დიახ, რამე სპეციფიკური ამის იმკურნალობა სამწუხაროდ არის. მაგრამ ფილტვების ფილტვებთან დაკავშირებით, ხო, ვიცით რომ ესე ბუშტის გაბერვა შველის მაგალითად, მაგრამ ესეც უნდა ალბათ უნდა ვახსენოთ აქ ისიც, ხო, რომ ერთი არის გაბერვისას ამ ფილტვის ამოსუნთქვის დიაფრაგმა, როდესაც მუშაობს, მეორე არის როდესაც ჩასუნთქვისას ალბიონები რომ გაიხსნას კარგად, ხო, ამასაც უნდა მივაქციოთ ყურადღება. როგორი ტერმინოლოგია გისწავლია? ხო, აი ეს 19 დღეს ავატყობო შეبارას ვაკეთებდი. კი, ჩასუნთქვა და ამოსუნთქვა, ანუ ჩვენ უნდა გრძნობდეთ გონკერდის აწევას და ჩამოწევას, ასევე მუცელზე წოლა, ვარჯიშები, ფიზიკური აქტივობა, თუ ამას ჯანმრთელობის გამარჯვება. როგორ უნდა ვისუნთქოთ რომ გვაჩვენოთ? მე ავდგები მითხარ. კი ბატონო, ეს უნდა დავდოთ ხელი გონკერდზე და მუცელზე. ჩასუნთქვა? სპეციალ მდგარი უნდა იყოს. ფერზე ამდგარი სასურველია, კი. ასევე კარგია ხელების აწევით, როცა ხდება ეს. ჩასუნთქვა? ამ ფილტვის პოზიციას, ხო? და უფრო მეტი ჰაერი ჩადის. მეკი და ერთი მას წავლეს, რომ ცოტა უნდა გადაიხარო, რომ აი ამ ადგილას უფრო ჩავიდეს ჰაერი ქვედა ნაწილში. კი, ანუ მუცელზე წოლა აუმჯობესებს ქვედა წილებში ვენტილაციას, მართალი ძალიან. ხო, აი ეს გადაიხარო და
ai zurgis cel rău ca iberos filtrul. Ma pură pelic, dar s-a mai sobașit. Ce am smeugles, a fost COVID-19, a indat trombocite, a bita ugdo hutit, a gasuli, vermovic, a striget, a isev, rarceva, a șeidzeba, a condes. Trombocite, a bita ugdo, a sota, a iseti natcuami, a undavico, a detracii, prija, a ratam, a bita ugdo, a bagamitom, a jobi, am șem, tolaș, mi-ar to stavi, spurna, a chemsta, a schematolog, a gazamnis pacient, a uci. Ai ratgan, a chemtan, mi-ar to azu sau brăpt. Zite, ce am trăit, cum am ieșit, da, vici, tromasia, este un hod, e chimis, da, lishmeva, ca uitam, da, lași, da, vezi, pa, vezi, pa, ca uitam, sunt tam, zavera, persoană, și eu, imi taram, taure, pacienti, rogoric, ceva, magram, piroli, rec, șteba, rodi, se zadam, ia, ni, gheps, roma, cu covid, imi tumete, sam, tu situația, și panica și vardeba. Tu și agizet, am de nimer ceva, mi se pacient, eps, ra, unda, kna, rogor, unda, mu, x, ne, da, da, stura, bișem, tu, și imi stui, stram, e chimis, ce-ți hai, lișe, uțcon. Tia, pirol, și pirol, și nu, uke, indiana, dar, ca, ce, Rebuli informația, clela periam, COVID-19, dacă aș fi rebidropolis, pacienți, ureca, ucă, indena, dacă te mai obneba, am colat, rauda, dacă tot rugor moi, ce s-o, Miharia, Romosa, Hleba, ucă, gatsnobi, rebulia, irvel, șemtlova și rugor, rauda, dacă tot, radcum au da fixir de baie, astor, meci de ureca, soja, hisechimi. Unda, radcum au da psihoemoțiura, dați în artez, da, la gres, mitoro, otmoț procesi, gamosavali, otmoț, otmoț, da, procesi, gamosavali, ari, da, debiti, da, pacienții au uțil, văd, gamogeam, fel deba. Anu, unda, Vasculopatii și întoarși guirceos toara vaccinația sau a interesat ce însă urabels. În orieta și cuid mețel sconda, te cosmetiți liscogonas, vasculiti, ahla agara cu sau. Ibatono, vasculopatii arari cu ce ne bați și asa tare blat. Anu, tam am ce ghidzlia, ta ați rat cu ei nicogona. Ești tu, gata, uite, ne covidi, ahla dameți o haie, zuc mare subac, ulița și care v-am temat de la scot cu nu princip și. Ei, ma suet cu drau, ți-l admi marto, stabe scurna logia, hese, chemzi individual, rodam pacient, pacienze, tau și schema. Ce am uiș leba rouă, ana irat rogor, da, amitom și leba sulat o geahese chemice, o sac marise, am și leba man sulat arari, piltuiz problema, dar are neurologie uri problema. Ce va poscovi dur simptome, să tu ai tu inta cu urba bitan, am cu leba homar ar sebab, să ai sa cartuelu și poscovi dur simptome, simptome, bitan, magali, tot cu atfa cu ele. Es cu leba bi George Robit are mii dinare, să nu cam o procesia. Principiul și rom, ai smog ledrom și eva geamot, kinda da natura. Ma curebli și fetit hoaris, kinda bodi și medschret fe nasoarda mi brunda da este tu normaluri da tu și aset ce mtho tu coni. Ei, rogor aram coni, aset ce mtho e bida imediat da o brunda va kiba tona. Ime an ar se bob se ce mtho se taga la gut. Ar aset ce mtho var opila ar. Ma tharis ce zic neba, tot ise aric neba rom tlada ar aris nel nel ahteba este am procesi sa adgena. Trombocitopenia, ce am smeugles, elenta, ce am smeugles, elenta, vermovic, asta e ce trombocitopenia, dar rugurul da moi, sunt hutitui, a gasului coronas, șem de co. Nu, zanzogat, e clasă. Ei, bă, tot nu, ei, vedeți, ați ghitarit, au tot, mi-ar tot hematolog, sta, șem de gimn. Nu pierdut. Este rătunul de a avea măsuri tare. Și s-a mărturisit că COVID-19 simptomii cam ugholi în debat, dar acum destul de bine. Fit neburat. Arda mukurna o să cuțit. Dar da vășinătătmani. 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 Ram unde și avinar, ce nota de biti gans, oba rata. Auzile, glas. Ela pristamali, nu mi vețe mit panica, s-a găsit tau, iau, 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 იქნება მისთვის ვირუსი თუ დაემართა ან აცრა თუ შეიძლება ო გეკითხება რამდენად რთული იქნება ეს ძალიან რთული ამის თქმა შეიძლება სულაც ძალიან ადვილად და მსუბუქად მიმდინარეობდეს ძალიან
გამართულია, მაგრამ კი ბატონო, ესეც არ არის უკუჩვენება აცრის ვაქცინაციის ჩასატარებლად. Ანუ დედაც შეგიძლიათ რომ თამამად აცრათ. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო ანა, ბოჭორიშვილის კლინიკის ოჯახის ექიმი ანა შაკაია იყო ჩვენი სტუმარი. შეჯამება რომ გავაკეთოთ, თვითონ მკურნალობას არ უნდა მიმართოთ, ბევრი წყალი დავლიო, ლიმონის ავიცრათ. Ავიცრათ, აუცილებლად. Ჩამფლობას გისურვებთ ყველას. დიდი მადლობა. ჩამფლობას გისურვებთ. ახლა გავაგზავნოთ.